Կիդեր արդվոլ մոգես ամեպիտ ես իմ է դիստղեատ, համթա Նիկոլոս դամաղ ուրեբելի, ամբողոտոս ալբատ ձել են պյուր սավուբրով տկուճաշի արսեպուլ վիտարեպազ է, ավտոմոբիլ է բիս համարշուտո տակսեպի մանքանեպի գանումարդավիրոմելից, Նելակ կլավս։ Ատովիլաբի սալոդաբուլ տեխնիկուրի տատվալի արեբարի ամիմարդուլաբիտ թեմար ոմելից ալբացի ձալիան դիտ ծլլ շետ ասամույթարեպիս կամուստորեպելի պաշի։ Տեխնիկուրի տատվալի արեբա սալոդաբուլ ամիս գադավատ է մտավորբաս ուրջի է որյատաշ չվիդ մետիցլիս բոլոմդը։ Որյատաշ չվիդ մետիցլիս բոլոմդը են որյատաշ չվրամետիցլիս պիրոելի են ուրամդը սամիտ է դարճա։ Ես արիս Իստորիաշի ասախալեպս որետ հայրիս պրոբլեմ աստապ, իրվել ռիկշի դաբին ձուրեբուլի հայրի, կամոց ուլի արիս, սորետ դաբին ձուրեբուլի ավտոմանքանիմիտ։ Չոն ալ դերթադերթի կոյխանամթլս Եվրոպարսակես թոտխմեցիանի ինտրվալիտ տեկնիկ որի դա թոլիար է բարճատարեպի արձերտ մանքանաս։ Չու է ռիալ ուրատ կարդեմցերով հայերս վաբինձ որեպտ արվիցիտ ռոգորի մանք ավտոմանքանիտ մոծրավտ, արվիցիտ ռամդենը ծապտխե շեիցավս, ավտոմանք չեմ դաբետատ կապուչտա մանքանա, ռամած գամոյությությա պարալիզեպա էրթի ոտխի խուտի կուչիս իմ տորում, սանըմ չվեն դախլոբիտ որասի մանքանա, ուկ ուսկլի թարձավը դի դարգա ուտավուս պլետ ատգիլի, ուկ է դամխմար է մանքանաս իկ վերախերի կատարիտետ էքնիկորի դատոլի արեպաս խոյդեսխոմ միզես ասախել էպտամաշին, թավրոբա խանարի ունենում ձատ խան ձղոլեբի արվիղ ավիտում ձատ դա ասեշամ դեկ մոգրետ էխլար հատոմաց մգոնի արոմ աղարունդակադայիտոսկարդեմ կոկա եկոնոմիկիս սամինիստրս ծարմում մետ գնողթան էրթատ կավ մագրծոտ ծավուբարի տեկնիկուր դատոլի արեպիս դետալեպս։ Սակարտոլաշիմ սուբուկի ավտոմանքանեմիստույս տեկնիկորի դատոլի արեպի շամողեբար ամդենի մեծելի է դասախել է բուլի վատիս մի ուխետավա դարխորձել դեպա։ Միզեզատ ովելի վատիս մուախլոյբիսաս խելի մանքանևիս էլիմենտ արուլի ուսապտխոյպիս ծեսեպի, ռած գադահատգիլևիստույս սասից ասխոլ դահուցլեպելի է, թոտխմետից լիս գանմոլուբաշի արձ էրթի մակոնտրոլևլիս մի էր արմոցմ դեպա։ Չսապամիս ատղես սակարտոլս գզեպս է, որումոցից լիս կամշոբուլ ավտոմանքանեմցած նախավտ, իսի կադահատգիլեպած ադամիանի սիցեսխեստույս իրդապիր սապտխես ու կապշիր դեպա։
რამდენიმე პუნქტზე შეიძლება იყოს და უნდა იყოს და შემოწმება, მაგრამ ის განსაკუთრებულად საცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რომელიც არის იგივე გამონაფქვევის კუთხით, ასევე სამხრუჭე სისტემა, რომელიც პირდაპირ კავშირში არის ავტოავარიების, ვთქვათ, საავარიო სიტუაციების შექმნასთან. აი ეს კომპონენტები უნდა იყოს აუცილებლად გაკონტროლებული მაქსიმალურად. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციით, საქართველოში დღეის მდგომარეობით 1,243,988 რეგისტრირებული ავტომობილია. აქედან 9,000,000-ზე მეტი, 549,758 ავტომანქანა 20 წელზე მეტი წლოვანებისაა, 53,329 კი 20 წლის. ავტოპარკის 91% 10 წელზე მეტის, ანუ 2007 წლამდეა წარმოებული. სამ წლამდე ასაკის ავტოსატრანსპორტო საშუალებები ავტოპარკის მხოლოდ 1.3%-ს შეადგენს. საქართველოში 1 წლის და 1 წელზე ნაკლები წლოვანების მანქანების რაოდენობა მხოლოდ 5,656-ია, რაც მთლიანი ავტოპარკის 0.45%-ია. სწორედ ძველი ავტოპარკია ქვეყანაში ჰაერის დაბინძურების მთავარი წყარო, რაც ყოველწლიურად სულ უფრო თვალსაჩინო და ხილული ხდება. ჩვენ ინდიკატორულმა გაზომებმა რა გვაჩვენა, რომ მაღალი დაბინძურება აზოტის დიოქსიდის სად გამოვლინდა, ეს არის მელიქიშვილი პეტრიაშვილის გადაკვეთა, ეს არის მელიქიშვილი ნიკოლაძის გადაკვეთა, ეს არის ტექნიკური უნივერსიტეტი, ეს არის ქუთაისში, ჭავჭავაძის ქუჩა, სადაც ნათლად ვიცით, რომ არის ძალიან დიდი საცობები და მანქანების ძალიან დიდი ნაკადი. ტექნიკურად გაუმართავი ავტომანქანის გამონაბოლქვი ერთ-ერთი მიზეზია იმისა, რომ დღეს ევროპის მასშტაბით მესამე ადგილზე ვიმყოფებით ჰაერის დაბინძურებით გამოწვეული სიკვდილიანობის მხრივ, რაც 100,000 მოსახლეზე 205 ადამიანს შეადგენს. საქართველოს მთლიანი მოსახლეობის გათვალისწინებით კი ყოველწლიურად ჰაერის დაბინძურების შედეგად საქართველოში უხეში გამოთვლებით 7,175 ადამიანი კვდება. ასე გამოიყურება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაცია, სადაც ჰაერის დაბინძურებით გამოწვეული სიკვდილიანობის მხრივ პირველ ადგილზე ბოსნია-ჰერცეგოვინაა, მეორეზე ბულგარეთი, მესამეზე კი საქართველო. ევროპის 52 ქვეყანას შორის სამეულში მყოფი საქართველო ევროპის საერთო მაჩვენებელს, რაც წლიურად საშუალოდ 100,000 ადამიანზე 64 ადამიანის სიკვდილის მაჩვენებელია, სამჯერ აღემატება. ამავე სტატისტიკის მიხედვით ყველაზე სუფთა ჰაერი, სადაც ადამიანების სიკვდილის მიზეზ ჰაერი არ განაპირობებს, შვედეთია. ევროპაში ყველაზე სუფთა ჰაერის მქონე ქვეყნების ათეული კი ასე გამოიყურება. ფინეთი, ისლანდია, ნორვეგია, ირლანდია, ისრაელი, პორტუგალია, საფრანგეთი, შვეიცარია, კიპრი და ლუქსემბურგი. ამ ქვეყნების მაჩვენებლებით ადამიანების სიკვდილიანობა ჰაერის დაბინძურებით გამოწვეული მიზეზით საქართველოზე 10-ჯერ ნაკლებია და 20-ა და უფრო ნაკლებს შეადგენს. ჯერ კიდე 2002 წელს, როდესაც ერთ-ერთი კვლევა ჩატარდა პლეხანოვზე ევროკავშირის დაფინანსებით, მაშინ გამოითქვა ასეთი თეზისი, რომ თუ საქართველოში მოხდებოდა შესაბამისი ჰაერის კანონმდებლობის მიღება და შემდეგ ღონისძიებების გატარება, ჩვენ ამითი სადღაც 400-მდე ადამიანის სიცოცხლე შევინარჩუნებდით წელიწადში. ანუ უკვე 2002 წელში საკმაოდ პრობლემატური იყო ის მდგომარეობა, რაც იყო. გავიდა უკვე 15 წელი და პრინციპში ამ ხრივ ჩვენ ნაბიჯები არ გადაგვიდგია. 2016 წლის სექტემბერში იყო ახალი კვლევა, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვართ მესამეები ბოსნია-ჰერცეგოვინას და ბულგარეთის შემდეგ ევროპაში. თავისთავად ეს ძალიან პრობლემატური არის ისევ, იმიტომ რომ ბოსნია-ჰერცეგოვინაში ძალიან არის განვითარებული ქვანახშირის და ალუმინის წარმოება, რომელიც ძალიან როგორ ჰაერის და ძალიან დიდ დაბინძურებით გამოირჩევა, ხოლო ბულგარეთი ერთ-ერთი საკმაოდ განვითარებული ინდუსტრიული ქვეყანაა. როდესაც სამრეწველო დაბინძურება იდეაში, ну არა საქართველოში, იდეაში ვიცახ, თეორიაში ითვლება, რომ ბევრად უფრო ადვილია მისი აღკვეთა, იმიტომ რომ საწარმო დგას ადგილზე, მას უკეთდება სპეციალური ფილტრები და ის ამდენს არ გამო
გამოაბოლ ქვებს. Უფრო რთული არის ეგრეთ წოდებული წერტილოვანი დაბინძურებების აღკვეთა, რაც არის სწორედ ჩვენი ავტომანქანები და მშენებლობები. იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის მათი ოდენობა და საკთავთ უნდა დარეგულირდეს. ავტომანქანების გამონაბოლქვის 14 წლიანი უკონტროლობა პირდაპირ კავშირშია ონკოლოგიური დაავადების ზრდასთანაც. ასევე ისეთ პათოლოგიებთან, რაც მომწამლავი ჰაერის ჩასუნთქვით, სასუნთქი გზების დაავადების შეუქცევად პროცესს განაპირობებს. სასუნთქი გზების დაავადებები სწორედ ბავშვებისათვის და ჰაერის დაბინძურება გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ფაქტორი ბავშვთა ასაკობრივი ჯგუფებისათვის და აქ მაღალი არის რესპირატორული დაავადებების ტენდენციები ზოგადად, ისევე როგორც წვავე რესპირატორული დაავადებების, ანუ პნევმონიები და ეს გახლავთ ერთ-ერთი სწორედ რისკის ფაქტორი ასეთი დაავადებების განვითარებაში. სასუნთქი გზების დაავადებების მაჩვენებლები გახლავთ გაცილებით მაღალი, ვიდრე საერთო ევროპული მაჩვენებლები. ბოლო წლებში ქვეყანაში, როგორც მოზრდილებში, ასევე ბავშვებში, ავთვისებიანი სიმსივნის 10,000 ახალი შემთხვევა ფიქსირდება, რაც 3.5 მილიონიანი მოსახლეობისთვის საგანგაშო მაჩვენებელია. მაგალითად, დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ მოწოდებული ინფორმაციით, ტრაქეას, ბრონქების, ფილტვის ავთვისებიანი ახალწარმონაქმნების გავრცელება საქართველოში 2015 წელს გაორმაგდა და კატასტროფულ მაჩვენებელს მიაღწია. ახალი შემთხვევების რაოდენობა თუ 2014 წელს 422 იყო, 2015 წელს მისმა რიცხვმა 828-ს მიაღწია. დაავადებათა კონტროლის ცენტრში განმარტავენ, რომ სხვაობა 2014-სა და 2015 წლების მონაცემთა შორის საქართველოში ავთვისებიანი ახალწარმონაქმნების აღრიცხვენობის ახალი სისტემის ამოქმედებამ გამოიწვია. თუმცა ის, რომ ონკოპაციენტების რაოდენობა მზარდია და ერთ-ერთი წამყვანი სწორედ სასუნთქი გზების პათოლოგიებია, ეს ყოველწლიურ მონაცემებშიც ჩანს. საგანგაშო სტატისტიკის ფონზე, რომელიც ბოლო ათწლეულია მზარდია, საქართველოში ტექნიკური დათვალიერების შემოღება 4-ჯერ გადაიდო. თუმცა ამ წლების განმავლობაში ყოველთვის მოქმედებდა რეგლამენტი, რისი მიხედვითაც მსუბუქი ავტომანქანების გარდა თითქმის მთლიანი ავტოპარკი, მათ შორის სატვირთო თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტის სავალდებულო შემოწმება არ შეწყვეტილა. მაგრამ მთავარ დამაბინძურებლად გარემოსთვის სავალდებულო კანონის მიუხედავად მაინც ავტობუსები, სამარშრუტო ტაქსები და სატვირთო ავტომანქანები რჩება. ფაჟა იორდანიშვილი რამდენიმე წელია ავტომობილების ტესტირების აკრედიტებულ ცენტრს ხელმძღვანელობს. ამბობს, რომ კანონს წლებია არც საზოგადოებრივი ტრანსპორტი და არც სატვირთო ავტომანქანების მძღოლების 86% არიცავს. შესაბამისად, ათასობით ავტოტრანსპორტი ყოველდღიურად საქართველოს გზებზე გაუმართავი მოძრაობს და მათ ამისთვის პასუხს არავინ სთხოვს. ზოგად სტატისტიკას თუ მოვიშველიებთ, მაგალითად გეტყვით, რომ რეგისტრირებული ასეთი ტიპის ავტომობილები, რომლებისთვისაც დღეს სავალდებულოა ტექნიკური ინსპექტირება, არის 187,000 ერთეული. დღეს მხოლოდ და მხოლოდ გაიცემა წელიწადში, მაგალითად შარშან გაიცა 53,000 ფირმიში. და აქედან 40% მოდის სამგზავრო ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე, რომლებიც წელიწადში 2-ჯერ გადიან ტესტირებას. ეს იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით წლის განმავლობაში ტესტირება გაიარა 26,000 ერთეულმა სატრანსპორტო საშუალებამ. ეს არის მთლიანი რეგისტრირებული ავტოპარკის მხოლოდ და მხოლოდ 14%. რაც შეეხება საზოგადოებრივ ტრანსპორტს, გეტყვით, რომ მაგალითისთვის ყვითელი ავტობუსები, რომლებიც ქალაქს ემსახურებიან, 673 ერთეულზე გამოცხადდა 2016 წელს ტენდერი, მოიგო ერთ-ერთმა კომპანიამ, რომელსაც უნდა ჩაეტარებინა ტექნიკური ინსპექტირება ამ ავტომობილების. მე შემიძლია გითხრათ დღევანდელი სექტემბრისთვის ბოლო მონაცემებით, რომ 200-ზე ცოტა მეტ ავტომობილს აქვს ხოლმე და ხოლმე გავლილი ტესტირება, ანუ დაახლოებით მესამედს აქვს ხოლმე და ხოლმე გავლილი ტესტირება. მერიის ტრანსპორტის სამსახურში არ უარყოფენ, რომ ყვითელი ავტობუსების უმრავლესობა უკვე ძალიან მოძველებულია და შესაბამის პარამეტრს ვერ აკმაყოფილებს. ის, რომ სავალდებულო ტექნიკური დათვალიერება ავტობუსების ნახევარზე მეც გავლილი არ აქვს და დედაქალაქში ისე გადაადგილდება, ამაზე თბილისის მერიაში არ საუბრობენ. შემუშავებული ახალი კონცეფცია 2018 წლის იანვრიდან ამოქმედება დოკუმენტი. მაგრამ ეს ხო ეხლაც მოქმედებს ამ ტიპის ტრანსპორტისთვის ეს დოკუმენტი. ხო და რატო ამბობენ რომ 2008-დან ამოქმედება ახალი მიდგომებით? ანუ
იქნება გამკაცრებული, იქნება იმ სტანდარტებით, რაც შედეგს მოგვიტანს და ზუსტად ეს პირდაპირ ეკოლოგიაზეა გათვლილი, ხომ? ანუ თქვენ ამბობთ, რომ მოქმედებს, მაგრამ არ იცავენ და ვერ კონტროლდება ეს ყველაფერი? ეს არ არის ჩემი, აი მე მამის მაკონტროლებელი არ ვარ, მე ვარ იმის მაკონტროლებელი, რო ავტობუსები სრულად ის რაც ყავს და რაც რესურსი არის, ის რაც აი ნახეთ, მის ხარის დოკუმენტის გამცემი არის პასუხისგებელი. დღევანდელი კანონმდებლობით ჯარიმა ტესტირების გარეშე მოძრავ ავტოტრანსპორტზე 10 ლარს შეადგენს. ტექნიკური დათვალიერების გავლა და შესაბამისი ხარვეზის გამოსწორება მოძველებული სატვირთო თუ სამგზავრო ტრანსპორტისთვის გაცილებით ძვირია და შესაძლოა ასეულობით ლარიც მოიცვას. შესაბამისად სავალდებულო შემოწმებას მძღოლები თავს არიდებენ. შინაგან საქმეთა სამინისტრო კი ვერ გვაწვდის ინფორმაციას, რამდენი ასეთი ავტოტრანსპორტი ყავს კანონის შესაბამისად დაჯარიმებული. ამ სახით მიმდინარე კანონის აღსრულების ფონზე კი ქვეყანაში ავტოტრანსპორტის ფლობელები სულ უფრო იშვიათად იცავენ გზავთა უსაფრთხოებას თუ გარემოს დაცვის საკითხს. მაგალითად, თბილისში მოძრავი ყვითელი სამარშრუტო ტაქსები, რომლის გამართულობის შესახებ ინფორმაციას თბილისის მერიაში არ ფლობენ. სამაგიეროდ, ავტოტრანსპორტის თვითნებური გადაკეთებისთვის მათ სამარშრუტო ტაქსების კომპანიას სასამართლოში უჩივლეს. მიკროავტობუსებს ზე დაამონტაჟეს გაზის მოწყობილობები დედაქალაქში. ჩვენ ამაზე ჰქონდა დავა, ჩვენ მივეცით კონკრეტული ვადა, რამოდენი 10 დღე, 1 თვე, თავრობის გადაწყვეტილებით, რომ ეს იყო დარღვევა, ეს არ იყო ნორმა და გაზის მოწყობილობები მოეხსნა მიკროავტობუსებიდან. ჩვენ სასამართლოში გადავინაცვლეთ შემდგომ, სასამართლო პროცესი მოვიგეთ. თბილისის მიკროავტობუსების 100 ავტობუსს ეყენა გაზის მოწყობილობა, რაც დაიხსნა სასამართლო გადაწყვეტილების შემდგომ. დედაქალაქში და მთელს ქვეყანაში არსებული სატრანსპორტო ქაოსის ფონზე საქართველოს მთავრობაში აცხადებენ, რომ ტექნიკური დათვალიერება მე-15 წელს აღარ გადაიდება. 2018 წლის 1 იანვრიდან 1,000,000-ნახევრიანი ავტოპარკის შემოწმებას ეტაპობრივად გაივლის. დეტალები გამოქვეყნებული იქნება ამთვის, ანუ ოქტომბრის ბოლოს, თუ როგორი იქნება განაწილება, თუმცა წინასწარ შემიძლია ის გითხრათ, რომ სრული ავტოპარკი იქნება განაწილებული ამ 2 წელიწადში, ისე რომ თანაბრად თვეების მიხედვით ადამიანციეთ მოხდეს საქართველოს ყველა რეგიონში მათი პერიოდული ინსპექტირების განხორციელება. შემიძლია გითხრათ, რომ ერთ-ერთი ნიშანი ეს მიხედვითაც განაწილდებიან თვეების მიხედვით, ეს იქნება სანამდე ნიშნის ერთ-ერთი ციფრი მაგალითად. გარდა ამისა, შემიძლია გითხრათ, რომ სავალდებულო გახდება იმ ავტომობილების პერიოდული ინსპექტირების ჩატარება უკვე თავიდანვე პირველ რიგში, რომელთა ძრავის მუშემოსულობა აღემატება 3 ლიტრს. როგორ მოხდება ავტომანქანების გადანაწილება, რა პერიოდი დასჭირდება მთლიანი ავტოპარკის ტექნიკურ დათვალიერებას, რა შეიძლება საზოგადოებრივი ტრანსპორტისა და სატვირთო ავტომანქანების აღსრულების მხრივ. სავალდებულო ტესტირების დაწყებამდე 3 თვით ადრე დოკუმენტი ჯერ კიდევ ცნობილი არ არის. მოქალაქეების მსგავსად დეტალები უცნობია ამ სფეროში მომუშავე არასამთავრობო სექტორისთვისაც, რომლების ტესტირების ორგანოების რაოდენობას არასაკმარისად მიიჩნევენ. ტექნიკური ინსპექტირება 1,000,000-ზე მეტმა ავტომობილმა რომ გაიაროს, ამისთვის დაახლოებით 100 ხაზი არის საჭირო. თუ 1 იანვრიდან მომდევნო წლის შევა ძალაში კანონ პროექტი, მნიშვნელოვანი არის გავითვალისწინოთ ის, რომ ნამდვილად ეტაპობრივად უნდა მოხდეს სხვადასხვა კატეგორიის ავტომობილების ტესტირება. საკმარისი რაოდენობის ტესტირების ორგანოების პარალელურად აუცილებელია მოხდეს შესაბამისი კონტროლი იმ ავტომანქანების, რომლების ტექნიკურ დათვალიერებას თავს აარიდებს. საუბარია საჯარიმო თანხის გაზრდაზეც. დღევანდელი კანონმდებლობით ჯარიმა მხოლოდ 10 ლარს შეადგენს. თუ ავტომობილს არ აქვს გავლილი პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება, ან წარუმატებლად აქვს გავლილი პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, საპატრულო პოლიცია ერთვება საქმეში, გზაზე ადმინისტრირება მათ ხელშია, რა თქმა უნდა, მათ ეკრემათ საშუალება ძალიან ადვილად გადაამოწმონ სტატუსი, აქ თუ არა მანქანას პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება გავლილი და მიიღონ შესაბამისი ზომები. დღევანდელი კანონმდებლობის თანახმად შესაბამისი ზომები ეს არის 10 ლარი ჯარიმა, მაგრამ ეს ზომა უცვლოდ გაიზრდება.
როგორ მოხდება მილიონზე მეტი მძღოლის ინფორმირება საკუთარი ავტომანქანის სავალდებულო ტექნიკური დათვალიერების გავლის პერიოდზე, ცნობილი არც ეს დეტალია. ინფორმაციის ხელმიუწვდომლობის გამო არასამთავრობო სექტორი ეჭობს, რომ 2018 წლის 1 იანვრიდან სავალდებულო ტექნიკური დათვალიერების მორიგივა და ისევ გადაიწევს, რაც საბოლოოდ კატასტროფულ მდგომარეობას კიდევ უფრო დაამძიმებს. Რაც ერთი დღით აღარ უნდა გადაიდეს ტექნიკური დათვალიერება, ის დეტალები, რომელიც ყველა მძღოლს საინტერესებს და ესეთი მილიონახევარი არის ამ ქვეყანაში, გაგვეცნობს ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი. რეკლამის შემდეგ ჩვენ მასთან ერთად დაუბრუნდებით. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვსაუბრობთ ავტომობილების ტექნიკურ დათვალიერებაზე. ჩვენ ამ თემაზე უკვე მოვისმინეთ და ვნახეთ სიუჟეტი. დარწმუნებული ვარ, მაყურებელს და ჩვენს ძალიან ბევრი კითხვა დაგვიგროვდა და მე მგონი დრო მაყურებელს ამ კითხვებზე პასუხები მოასმენინა. ჩვენი სტუმარი არის ჩერის კუთხედან მიხელ ხმალაძე, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორი. მოგწონდით ბატონო მიხელ, ძალიან ბევრი კითხვა არის, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს. მოგწონდით ბატონო მიხელ. მოგწონდით. კითხვა ძალიან ბევრია თიკო და აღწუთება სოციალურ ქსელში. იმედია ჩვენ გავიგებთ ესეთ პარკის, რომ ნამდვილად დაიწყება 2018 წლის სამამდე იანვრიდან დათვალიერება. პირველ რიგში ხომ არ არის რაიმე თეორიული შანსი, რომ კიდევ ერთხელ და უკვე მეხუთედ გამოვა თუ სწორედ ვითვლი, გადაიდოს ტექნიკური დათვალიერება მსუბუქი ავტომანქანებისთვის, იმიტომ რომ დანარჩენი საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის და მაღალი გამომავალი მანქანებისთვის ისედაც არსებობს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ აუცილებლად ვიწყებთ 2018 წლის 1 იანვრიდან. მოგეხსენებათ ის ძიმე მდგომარეობა, რაც არის ამჟამად შექმნილი ქვეყანაში ავტოპარკის კუთხით. ჩვენ თვლით, რომ ქვეყანა მოაწერა ასოცირების შეთანხმებას და უნდა დაუახლოვდეს ეს საკითხი. ვალდებულებაც ერთია, მაგრამ ცხოვრების წესიც უნდა დაუახლოვდეს ალბათ და პირველ რიგში ალბათ აუცილებელია, რომ ევრო სტანდარტები ამ სფეროშიც დავნერგოთ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემაა უსაფრთხოების თემა. სამწუხაროდ ბევრი გაუმართავი ავტომობილი დადის ჩვენს ქალაქებში და ჩვენ გზებზე, რომელიც პრობლემას შეიძლება გამოიწვიოს უბედური შემთხვევები. ჩვენ ალბათ ყველანი ძღოლები ვართ, მაგრამ თუ სანამ არ შევეჯახებით ამ უბედურებას, მანამდე ვეუბნოთ იმ პასუხისგებლობას. ხონია რომ ჩვენ არ შეგვაწუხებს. ხონია რომ ჩვენ არ შეგვეხება და სამწუხაროდ ეს ისე არ არის და ჩვენი სოციალური პასუხისგებლობაც უნდა იყოს ალბათ ამ მიმართულებით. არ ჩვენ მზად უკაცრად შეგაწყვეტინეთ, თუ საბაზისო მზაობა არის იმისათვის, რომ 2018 წლის 1 იანვარს დაიწყოს ავტოტეკ და თოლერებს. სულ რაღაც ამით ვედავთ, რომ ამას საკმარისად ბევრი მზადება. ამ გეგმას, რომელიც გვაქვს ჩვენ ამ მიმართულებით, მინდა გავაჟღერო ინფორმაცია გუშინ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების ვებგვერდზე უკვე აიტვირთა ტექნიკური პარამეტრები ტესტირების ცენტრებისთვის. ასევე აკრედიტაციის ეროვნული ორგანოს ვებგვერდზე შესაბამისი ამ პარამეტრებით არის ის 26 ტესტირების ცენტრი, რომელიც უკვე ფუნქციონირებს საქართველოს მთელს ტერიტორიაზე. ამასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ აი ეს არის მე მგონი სტანდარტი, როგორი უნდა იყოს ავტომობილი, როგორი უნდა იყოს გამართული ავტომობილი, ხო? არა, როგორი უნდა იყოს ტესტირების ცენტრი, ტესტირების ცენტრი. კი ბატონო. თქვენ ალბათ მოგახსენებათ, ჩვენ შარშან დავაანონსეთ, რომ საქართველოს მთავრობას აქვს კონტრაქტი შვეიცარიული კომპანია SGS-თან, რომელთანაც ერთად ჩვენ მოცულობითი სამუშაო გავწიეთ და ეს მუშაობა დღესაც გრძელდება. SGS-ის დასკვნა, რომელიც გამოქვეყნებულია ტესტირების ცენტრების პარამეტრებთან დაკავშირებით, ასევე SGS-მა შეისწავლა არსებული ტესტირების ცენტრები. ვაკმაყოფილებთ ჩვენ სტანდარტს. სამწუხაროდ ჯერჯერ მეტნაკლებად ვაკმაყოფილებთ. რამდენი აკმაყოფილებს? ამის მიხედვით მივხვდებით, რამდენად იქნება გამტარი იმ ავტომანქანებისთვის, რომელიც ბოლო მონაცემებით მილიონახევარი არის საქართველოს. აი ზუსტად გეგმასაც მოგახსენებთ, უბრალოდ დავამთავრებ ამ თემასთან საუბარს. ძალიან მცირე რაოდენობა სრულად აკმაყოფილებს. სრულად აკმაყოფილებს. ძალიან მცირე რაოდენობა, რამდენიმე, მაგრამ ეს არის ძალიან მცირე მოცულობითი სამუშაო, ეგ რა დანადგარი უნდა შეცვალოს, ან წესრიგში მოიყვანოს, ან ისე. ანუ გამოსწორებას ექვემდებარება. გამოსწორებას ექვემდებარება, ამას სამი თვე შეიძლება არ დაჭირდეს, რაღაც ერთი კვირა დაჭირდეს, ან რამდენიმე დღე. არის ტესტირების ცენტრები, რომელსაც უფრო მეტი დრო დაჭირდებათ, რათა თავისი
აპარატურა იქნება თუ შენობები, პერსონალი, პერსონალი მოიყვანონ. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ უმეტესობა მათგანი მოახერხებს და დააკმაყოფილებს ამ მოთხოვნებს. რამდენი არის აუცილებელი 1 იანვრისთვის, რომ დაიწყოს ტექნიკური დათვალიერება? რამდენი ტესტირების ცენტრი უნდა არსებობდეს გამართული საქართველოში? დღეს არსებული სიმძლავრეებით ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ და მოგახსენებთ გეგმას, რა გეგმას თქვა ამასთან დაკავშირებით. ასევე არის რამდენიმე ტესტირების ცენტრი ახალი, რომელიც უკვე მშენებლობის პროცესშია და იანვრამდე იმედი გვაქვს, რომ დაგვემატება. მთავარი მესეჯი, რაც იყო ამ დასკვნის გამოქვეყნებაში, არის ის, რომ ბიზნეს ჩვენ მივცეთ სიგნალი, რომ დაიწყო მშენებლობა ტესტირების ცენტრების. მოგეხსენება, თქვენ სიუჟეტიც იყო, რომ ბევრჯერ გადაიდო ეს პროცესი. ძალიან ბევრჯერ. ბიზნეს შესაბამისად ჭირდება მყარი დადასტურებული ინფორმაცია, რომ ჩვენ აუცილებლად ვიწყებთ ამ პროცესს და შესაბამისად ჩვენ ველოდებით ინვესტიციების ჩადება. ძალიან ბევრი კომპანია დაინტერესებული და შესაბამისად დიდი თანხები ჭირდება ინვესტირება ახსენეთ ამ ცენტრებში. რა კონკრეტება მაინტერესებს? სადღაც ითქვა, რომ 26 ტესტირების ცენტრია პირდაპირ არის დამოკიდებული 1 იანვარს დაიწყება თუ არ დაიწყება. რამდენი ტესტირების ცენტრი იქნება? ან და რამდენი არის აუცილებელი იმისთვის, რომ არ შეფერხდეს? ეხლა მოგახსენებთ გეგმას, რომ რაღაც ციფრებით რო თქვა, მაინც რომ დავინახოთ რეალობა რამდენად რეალურია. ციფრებით მოგახსენებთ, დღეს გვაქვს ჩვენ 26 ტესტირების ცენტრი. აი, მაინტერესებს. 26 ცენტრში ფუნქციონირებს 35 ტესტირების ხაზი. ანუ 26-დან თითოეულს ყოველდღიურად, აი ესე რომ გამოვთავოთ, რამდენი ავტომანქანის შემოწმების შესაძლებლობა ექნება? დღევანდელი სიმძლავრეებით 26 ტესტირების ცენტრს შეუძლია წელიწადში შეამოწმოს რაღაც 300,000 ავტომობილი. ანუ ეს არის 1,000,000 ავტომანქანა არის საქართველოში. ანუ რამდენი დაგჭირდება? 900,000-მდე რეალური ჩვენ SGS-თან ერთად კოლევაში ისეთი 3 წელი დაგჭირდება. ესეთი ცდომილება როგორ არის, რომ ბოლო გამოთხოვილი ინფორმაციით შინაგან საქმეთა სამინისტრო ამბობს, რომ 1,000,000 ავტომობილი არის საქართველოში. ისეთ რა არის 1,200,000 არის რეგისტრირებული, მაგრამ რამდენი არის გზებზე, ეს უკვე სხვა სახეა. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ამ პროცესს დავამთავრებთ, უკვე სუსტად გვეცოდინება რამდენი ავტომობილი მოძრაობს ჩვენ გზებზე. ეხლა გეგმასთან დაკავშირებით, როგორ ვაპირებთ, ალბათ თქვენთვის საინტერესო იქნება, როგორ უნდა გაიაროს ტესტირება ამ რაოდენობის ავტომობილმა. ან როგორ უნდა მივხვდეროთ ჩემი რიგია? ეხლა მოგახსენებთ, ყველას უნდა რომ გვიან მოუწიოს საწუხარი. ეხლა მოგახსენებთ, პირველ რიგში დღეს იცით, რომ მოქმედებს რეგლამენტი, ის მიხედვითაც სანტონა ნახევრის ზევით სატვირთო ავტომობილები და 8 ადგილი დასაჯდომის ზევით სამგზავრო ავტომობილები ექვემდებარებიან პერიოდულ ინსპექტირებას. თუმცა თქვათ რომ არ ხდება ამის ახსრება? კი ბატონო, გიდატურებთ პროცესს. მხოლოდ ათლარს იხდიან და ესეც არარეალურია. პროცესი მიმდინარეობს ხარვეზებით, როგორც ადმინისტრირების კუთხით, ასევე ხარისხობრივად. ასევე სწორად აღნიშნეთ, რომ ჯარიმა არის 10 ლარი. ეს ჯარიმა გიდასტურებთ, რომ აუცილებლად გაიზრდება. აუცილებლად გაიზრდება, იქნება გამომდინარე. მნიშვნელოვნად უნდა გაიზარდეს, რომ მე სერიოზულად შემეშინდეს, რომ ტექნიკურად გავავერთავ მანქანით არ ვიარო. პირველი არის, რომ ამ ავტომობილებისთვის გამკაცდება, ასევე ჩვენ ვიწყებთ სუბუქი ავტომობილების შემოწმებას და პირველ რიგში ვიწყებთ იმ ავტომობილების შემოწმებას, რომლებსაც აქვს დიდი მოცულობის ძრავა. შესაბამისად, აი საიდან ვიწყებთ ძრავა, რომელია დიდი? 2-0 თქვა? 2-0 არბათ უფროზე, უფროზებით ამ ყველაფერს დეტალებს ჩვენ მოგახსენებთ. ანუ გამოქვეყნდება ალბათ. კი, ოქტომბრის ბოლოს. დიახ. შესაბამისად, რადგან დიდი მოცულობის ძრავა მოიხმარს უფრო მეტ საწვავს, მეტი დამაბიძურებელი, მეტი გამონაბოლქვი ქვია, ამიტომ მიღებული იქნა ესეთი გადაწყვეტილება, რომ დავიწყოთ ძრავის მოცულობის მიხედვით. ჩვენ იმედი გვაქვს, ასაკს მნიშვნელობა არ აქვს. ასაკს მნიშვნელობა არ აქვს. შემდეგ თქვენ კითხვას დაუბრუნდები, ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ ამ სფეროში ჩაიდება ძალიან დიდი ინვესტიცია. აი თქვენ დაიწყეთ, მაგრამ აღარ დაასრულეთ. დიახ, დაემატება ტესტირების ცენტრების შესაბამისად სიმძლავრეები გაგვეზრდება აუცილებლად უკვე 2000. შემდეგი არის განაცხადები ბიზნესის მხრიდან, რომ მათ სურთ, რომ გააკეთონ ტესტირების ცენტრები. უბრალოდ იმედი გვაქვს ჩვენ, რომ დაემატება. ძალიან ბევრი ინვესტორი არის რეალურად დაინტერესებული. უბრალოდ ელოდებიან ამ პროცესის დასრულებას. სტაბილურობა უნდა დაინახოს, რომ ქვეყანაში ნამდვილად დაიწყება. ნამდვილად დაიწყება და კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ 2018 წლის 1 იანვრიდან მოცულობა დაიწყება. ეს ხშირად იმეორეთ, იმიტომ რომ მართლა მგონია რომ რაღაც მინისტრმა რაღაცნაირად მიჩდება, უბრალოდ ეს განწყობა, რომ 3 თვე არის დარჩენილი და ჯერ დეტალური გეგმაც არ არის, რომელიც ოქტომბრის ბოლოს იქნებაო, თქვენ ამბობთ, როგორ დაიწყება ეს დათვალიერება და უკვე თქვენ დავითვალეთ, რომ 900,000 ავტომანქანა 3 წელი სჭირდება.
Մանկանիս նոմրեմիս մի խեղիտ, մագալիտա տկենի մանկանիս նոմերի թում տարդեպա ծիպրի էրդիտ, տկեն գադի խարդի յանուարշի, տեմբերվաշի, Արալինուրատ մողտեպա, սանոմրը նիշնեմբիս շեմըցմեպա, մաղալի կամոլովիս ավտոմանքանը պտաներ թատ, թու իսրոդիսած դամ տասրուլ դեպա, Սամի դանոնից հավուսես ավտոմանքանեպիս շամիցովա, շեմտեք դայիցխեպա, սանոմրը նիշնեմիտ։ Արա, ես մանքանեպիս գադանացել դեպիան, Հաչ ունդա չատարդես պիրվելի տեստիր է բար, չոր ասաց դավից գեպտ, մոգախ սենետրով չոր են գուակ կեգմա որձ ենձ է, շեսապամիսատ պիրվելի իկնեբա որձ ենձ է, որձ լիանի, շեմ ձեք ռատգան կադավդի որտուկ է Եվրոկավշիրիս դիրեկտիվի շեսաբամիցած, ես արիս 8-ի պլյուս 2-ի պլյուս 1-ի, անուր աստիշնոս ես, ախալի մանքանա 8 ծլամձի արգադիս, շեմ դեկ 8-ի դա Սակարտոլոշի,
ჩვენში. Რა თქმა უნდა, ბევრად გაუჭირდება ძველ ავტომანქანას და ანუ 91% ტექნიკური დათვალიერების გავლა და აქ იყო საუბარი, ოდესაც ჩვენ თქვენ წარმომადგენელი ჩავწერეთ, რომ ძველი ავტომანქანები შემოწმდებიან ძველი პარამეტრებით და არა იმ პარამეტრებით, რითიც შევამოწმოთ 2017 წელს გამოშვებულ ავტომანქანას. ეს როგორ არის თქვა, ის პარამეტრები შეესაბამება თუნდაც სუფთა ჰაერს იმ გამონაბოლქვის ნორმებს, რომელიც დღეს მოქმედებს ევროკავშირის ქვეყნებში? ევროკავშირის ქვეყნებშიც და ყველა ნებისმიერ ქვეყანაში მანქანის პერიოდული ტესტირება ტარდება იმ პარამეტრით, რა პარამეტრითაც იყო დამზადებული ქარხანა წარმოების. საბჭოთა წარმოებების ვოლგა უნდა შევამოწმოთ. შესაბამისად, შეუმოწმდება მუხრუჭი, შემოწმდება საჭის მექანიზმი აუცილებლად, მაშუქები აუცილებლად შემოწმდება, ხილვადობა აუცილებლად შემოწმდება, რაც შეეხება გამონაბოლქვს. გააჩნია, რომელ წელშია გამოშვებული, თქვა 96 წლამდე არის ნახშიბადის ნორმა პროცენტული 4-5. ანუ რაც მაღალია, სამწუხაროდ, მაგრამ ვერა უგრძალავთ ესეთ ადამიანებს გზებზე მოძრაობას. შემდეგ უკვე ეს პროცენტული მაჩვენებელი იკლებს და მაგალითად ახალ მანქანებში უკვე სადღაც 0.5. აი, თქვა, რომ გავიარეთ ეგ დათვალიერება და ჩემ მანქანამ ვერ გაიარა ტესტირება, მე მეგზალება ამ მანქანით ცხადია ქალაქში გასვლა. სანამ არ მოიყვანს ეს ისი, თუ კი მაინც გავედი ქალაქში, ალბათ ჯარიმდები 2 მაგათ ან 3 მაგათ, იმიტომ რომ მე არ მაქვს ტესტირება გავლილი, ხო? ისიც როგორ არის თქვენ, როცა გაივლით ტესტირება? იმიტომ რომ უჩი ძღოლები ალბათ იქნებიან, ვერცმუნეთ. თქვენ როცა გაივლით ტესტირებას, თუ დეფექტი ამოგიჩნდათ, მოგეცემოთ ვადა, ნუ დაახლოებით ალბათ ერთი თვე, როცა თქვენ უნდა გამოასწოროთ ეს პარამეტრი. ერთი თვის განმავლობაში თქვენ გაქვთ უფლება, რომ იაროთ ამ მანქანით. აქვს უფლება. გააჩნია უბრალოდ რა სახის დეფექტია, თუ ისეთია, რომელიც თუ აკვაბლიანებ ერთი თვის განმავლობაში. ნუ რა თქმა უნდა, მაშინ უფრო მცირე დრო იქნება, მაგრამ ხო შეიძლება რაღაც სხვა პარამეტრი იყოს, ნუ დაახლოებით ერთი თვე. ანუ ვადა მეძლება ამ შემთხვევაში, რომ მე გამოვასწოროთ ჩემს მანქანას. თუ ამ ვადაში თქვენ არ გაივლით, შესაბამისად შემდეგ დაჯერილებით. ვინ დააჯერილებს, ამაზე არ მიპასუხეთ ბატონო. პატრულია, გააკონტროლებს, გააკონტროლებს საპატრულო პოლიცია, ტესტირების. აი, გააჩერებს მაგალითად, როდესაც ხედავს, რომ რა თქმა უნდა, ელექტრონულ იმოქმედებს ელექტრონული სისტემა, გარკვეულ პარამეტრებს ეს ელექტრონული სისტემა გადაიტანს ავტომატურად უკვე ცენტრალურ ბაზაში, რომელიც რომელიმე სამთავრობო სერვერზე იქნება გათავსებული. შესაბამისად, აქ მანიპულაციის საშუალებაც დისპობა ტესტირების ცენტრების მიმართ. შესაბამისად, ამ ბაზაზე წვდომა ექნება საპატრულო პოლიციას. იგივე თქვა სიტი პარკი, როცა გაჯარიმებს, არანაირი პრობლემა არ არის, თქვა. სისტემა ნომერს შეიყვანს, სისტემაში და ჩაუნოვოთ. ეს ხო ჩვენი ავტოპარკისთვის ძალიან პრობლემა რაც შეიძლება მარჯვენა საჭერი მანქანები და უფრო მეტ პრობლემად გადატანილი ავტომანქანები, როგორიც თქვათ არის ჩემი, რითიც მოძრავ, აქ რა თქმა უნდა უსაფრთხოების პარამეტრები არის აბსოლუტურად დარღვეული, ისევე იმასთან შედარებით, როგორც ქარხნულად გამოშვებული ავტომანქანები. ამ შემთხვევაში როგორ მოხდება ტექნიკური დათვალიერება ასეთი ავტომანქანების მხრიდან და იქნება თუ არა შესაძლებელი კიდევ რომ კუსტარულად მოხდეს ავტომანქანების გადაკეთება და შემდეგ მათ გაიარონ მაინც ტექნიკური დათვალიერება? მოგახსენებთ, დავიწყოთ მარჯვენა საჭიანი მანქანებით. მარჯვენა საჭიანი მანქანები ჩვეულებრივად გაივლიან ტესტირებას, როგორც სხვა მარცხენა საჭიანი მანქანები. უბრალოდ არის გარკვეული პარამეტრები, რაზეც ცალკე მოუწევთ რაღაცულებების შეტანა. პირველ რიგში ეს არის მაშუქები. მე მინდა კარგად ავხსნა მარცხენა საჭიანი მანქანის მაშუქები, ანუ ფარები. მიმართულია 12-15 გრადუსამდე მარჯვნა. ხოლო მარჯვენა საჭიანის მაშუქები პირიქით მარცხნივ. შესაბამისად, როდესაც მოძრაობ ჩვენ გზებზე მარჯვენა საჭიანი მანქანა ანათებს შეხვედ მანქანას, რაც ძალიან საშიშია, თქვა, საგზაო მოძრაობის უსაფრთხოებისთვის. აქ არის რამდენიმე ვარიანტი, რითაც შეიძლება რომ ეს პრობლემა მოგვარდეს. ერთი არის, რომ შეიცვალოს მაშუქები და დაყენდეს შესაბამისი სტანდარტის. მეორე აგარ განიხილოთ ბატონო ხეო. რის აგზავნის? შემ იმპორტის იმპორტი გაძვირდა უკვე. ისე რა დავარ განიხილოთ. კი, აღარ უღირთ ბრო განიხილება. მეორე ვარიანტი არის ზოგიერთი ტიპის ავტომობილი, რომელიც დარეგულირება შეიძლება და მესამე ყველაზე მარტივი არის არსებული სპეციალური სტიკერები. ძალიან მარტივად შეიძლება ფარზე
მარჯვენა. ხოლმე მაჩუკების პრობლემა არის მარჯვენა საჭენ მანქანებთან. ტესტირების დროს კი. და გადატანილ რა შეეხება გადატანის საჭენ მანქანებს? ეს უფრო დიდი პრობლემაა. სერიოზულად. შესაბამისად მანქანის კონსტრუქციაში არის უკვე ჩარევა, რაც საჭის მექანიზმს უკავშირდება და ესეთი მანქანები ალბათ ყველაზე დიდი რისკის საჭის მექანიზმს უკავშირდება და ესეთი მანქანები ალბათ ყველაზე დიდი რისკის ქონე მანქანებია. რაც შეეხება ტექნიკურ დათვალიერებას, ჩვენ ალბათ ვერ გავაჩერებთ თლიანად ესეთი ტიპის მანქანებს, ალბათ ხის იმით გომა იქნება სახელმწიფოს ხვიდან, მაგრამ სხვა პარამეტრებზე მოხდება ჩვეულებრივ შემოწმება, რაც შეეხება საჭის მექანიზმს. აქ უკვე ალბათ ერთ თვეში ზუსტად გვეცოდნენ პასუხი, იმიტომ ჩვენ ტესტებს ვატარებთ უკვე ამ მიმართულებით. ალბათ რაღაც კატეგორიას, რომელიც მინიმალურ სტანდარტს მაინც აკმაყოფილებს, დაუშვებს თუ ან მინიმალურს ვერ აკმაყოფილოს, თქო შედუღებულია საჭის მექანიზმი და აი ძალიან ისეთი სხვა მოქალაქისთვის, როგორც ქვეითისთვის, ასევე სხვა მანქანის ძღოლისთვის, შესაბამისად ამაძე შემიძლია. დიდი მადლობა, მადლობა ისე როგორც არასდროს და არაფერს გულშემატკივრობ ამ თემას, ჩვენი ესე მგონია რომ ეს გადაგვარჩენს ტექნიკური დათვალიერება. შობას უკვე ექნება შემდეგი გადაცემა ალბათ პირველად მაგნიერების გადაცემა. ადამიანებს ყველა გადაცემაში განვიხილავთ რა გაკეთდა და რამდენად წინ წავიდა ეს საკითხი. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები თქვენ. დიდი მადლობა ჩვენს სამოქალაქო საზოგადოებამ და შეუწყოთ ხელი რომ პირველები მივიდეთ და მივხედოთ რომ არ დავანაგვიანოთ ქალაქი ჩვენ. მე მიხვალ ნომრის მიხედვით იქნება გამოძახება, როცა გამოდის. ოღონდ ნომერი როცა იქნება, მაშინ დამეხედოთ. რეკლამას უთმობთ დროს, რეკლამის შემდეგ ალბათონ ქეთიდოლიძე შემოგვიერთდება ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალი გიფტი 20 წლისაა, საჩუქარი 20 წლისაა და სწორედ მის სამომავლო გეგმებზე და წლევანდელ პროგრამაზე ვისაუბრებთ. დაგველოდეთ.